დღეს შევეცდები რომ ესე ისეთი რამები გავიხსენო რაც არასდროს არ არავისთვის არ მომიყოლია და საჯაროდ მithumedas ანუ დღეს 9 აპრილიდან მინდა ასე გამოვხატო ჩემი განსაკუთრებული პატრიოტიზმი ადამიანების მიმართ აი ხლა წარმოიდგინეთ უკრაინაში რამდენი 200-მდე მარტო ბავში მოკლეს რამდენი ახალგაზრდა სიცოცხლე აი რამდენი გენიალური ციხოიც ყველა ადამიანი არის ერთადერთი და განუმეორებელი და ამას ხრეტენ ბომბავენ ასეთი რამე მეორე მსოფლიო შეკა რო ადარებენ ხოლმე გერმანელი ფაშისტები გასაგებია რამდენიმე მილიონი ებრაელი ყავთ მარტო ყველაფერს თავიდანვანებოთ განადგურებული საკონცენტრაციო ბანაკებში ასე რომ დაებომბათ საბავშვო ბაღები და სამშობიერები ეს არავის არ გავა სუტყუილია სუტყუილია სხვაშორის არ დავიწყე ამაზე ფიქრი რაც უმი დაიწყო და აი იროდისის მახსენდება რა ბავშვობის ესე იგი როდინდელია რამდენი ათეული საუკუნე ბავშვობის და აი 21 საუკუნე ეს ველურები მართლა ეს ურდო ნამდვილი ურდო და აი მაგრამ აი უკრაინასთან შედარებით აი 9 აპრილს ვიხსენებდი ესე იგი გუშინ აი ჩვენი გოგოები აი ესე იგი 21 ადამიანი ემსხვერპა ანუ და აქედან აი ესა რა ქვია თამუნა ბეჟაშვილი რა ქვია ჭოველიძე ისა ბუდეში თამუნა ჭოველიძე ეკა ბეჟიაშვილი და ეკა ჯინჭერაძე მე მგონი არა და ისა რა ქვია ნათია ბაშალიშვილი იყვნენ 16 წლის ანუ ერთია რომ ომის მსხვერპლია გასაგებია რომ ბარბაროსობის მსხვერპლია ყველა უკრაინელი ბავშვი რომელიც შეეძინა ამას მაგრამ 16 წლის ძალიან პატარა ადამიანი ძრო შენ მზად იყო ესე იგი ყველაზე ძვირფასი რაც გაგაჩნია ის გაიღო შენი ქვეყნის ეს არმოუდგენელი რამე სხვა შეშურს აი ეკა ბეჟაშვილის დედა მე რაღაც პერიოდი გავიდა დღიურები აღმოჩნდა 16 წლის გოგოა ისეთ რამეს წერს ისეთ რამეს ყובה ისეთი რამისთვის არის მზად რაც გააკეთა კიდეც და ხოჭა ეს 16 წელს ამ ღამე იქ მიაკითხეს მაგრამ უკვე ის იყო რა ქვია დარბევა დარწმებული იყო და ეს ხალხი ეს სხვა ამბავია ეს არის ადამიანები რომელიც აი ეს ეხა იქ უფროსებიც შეეწინა მაგრამ სამი მაჩოს აი 16 წლის წარმოგიდგენთ 16 წლის ადამიანები აბსოლუტურად გამიზნულ სიკვდილზე მიდის იმიტომ რომ ჩვენ ეხა მე რო მოიგონეს ზღაპრები და ტყულები მე მოგიყვები ზუსტად უში სიამდვილეში რა მოხდა სანამ დაიწყებოდა 9 აპრილი 8 აპრილს შემოიყვანეს ჯარი 8 აპრილს აი ეს ფოტო რო ჩანდა რა ქვია თუ შეიძლება რომ გააჩვენოთ ეს ფოტო აი გეტყვით ეს ფოტო რა როგორ და სად არის გადაღებული დღისით რო არის გადაღებული და ტანკი რო დგას და ხალხი როა ესე იგი ეს აქციები დაიწყო 4 აპრილს ანუ 4 დღე იყო გასული არაფერი ტრაგიკული არაფერი კატასტროფული მაგაში არ არის მე რო ეს ამბავი რომ მოხდა სხვა შეშ დაიწყეს ხო გამოძიებაც იყო კომისიაც იყო და ასე შემდეგ რუსები ამბობენ ხო გარბაჩოვის წიგნის მაგ წაკითხული ის ამბობს რომ მეო საერთო წინააღმდეგი ვიყავ მაგ დარბევისო და ისა რუსებმა ისა რა ქვია აი ჩვენ ვიდექით ესე იგი 8 აპრილს აი ეს გააჩერეთ თუ შეგვიძლია მოგიყვებით ამის ისტორიას ჩვენ ვიდექით ჩვენ საყვარელი და ძვირფასი პირველი корпуსის წინ ანუ საღამოობით მივიდიოდით ხომ იქ უკვე ხომ მივიდიოდ აქციებიდან ჩვენ ლექციების მერე მივიდიოდით ლექციებიდან გამოვედით დღისით ხდება აი დღისით გიყვებით რა მოხდა 8 აპრილს და უნივერსიტეტი ანუ პირველ корпуსში აი იმას კახა ბუაჩიძე ჩემს მეგობარს ველაპარაკებოდი კიდე ჩვენი მეგობრები ვიდექით ეგრეთ წოდებულ ბირჟაზე და უცებ აი ძალიან დიდი სისტრაფით ვაკის ხვიდან ჭავჭავაძის გავლით რამდენიმე ტანკი და ეგრეთ წოდებული ბტერი წავიდა რუსთაველისკენ გავონგდით ანუ არაფერი სამაგისო არ ხდებოდა რომ დღისით ეს 8 აპრილს და სხვა შეშ მომასწარით მაშინა გადავდი ქუჩაში გადავდექით ეგრევე პირველივე ტაქსი გავაჩერეთ ანუ მანქანა გავყევით დავეწიეთ ამ აი ამ კოლონას უკან მივიყევით რა როგორ მივეწიეთ ამ ჩქარ ტანკებს სანამ მიაღწევდა რუსთაველამდე ადამიანები შიშველი ხელებით ეხლა რომ უკვირს თემსოფლიოს ეს ჩვენ როდის გვა გაკეთებ ადამიანები პირდაპირ უხტებოდნენ და ცდილობდნენ ამის გაჩერებას ესე იგი ბევრმა გააკეთა ეს სხვადასხვა მათ შორის რა ქვია კახი კავსა და მოკლედ ხალემა სხვადასხვა კოკა გაწერელი იყო პირველი ვინც ანუ მე როგორც მახსოვს ვინც ჩაუწვა აი ამ ადგილას ხდება ეს არის ის რო არის რა ქვია ეგრეთ წოდებული იმელის შენობა და ეხლა რა შენობა აღარ ვიცი ტელეგრაფი რო იყო რა მოკლედ ძველი ზედ რუსთაველზე აი მანდ გააჩერეს მან პირდაპირ დაწუნე ძირს ბევრი ადამიანი უკვე რა ხო შე გმირობაც გადამდებია რა იმ კოკას წარმოგიდგენთ ადამიანი რომ დაინახავ იმას ვეღარ ახარ ისეთი რაციონალური და მეორეც ისა რომ რო ხვდები რომ ეს ტანკები მოდის იქ არისო რუსთაველზე წინ პარალელზე ამბენი ხალხი არისო
და ის წარმოიდგინე რომელმა უტვინო მოიფიქრა ჩვენ ხო სულ ესე გვესმოდა რომ საბჭოთა ხელისუფლება და ბიჭკიანი და რომელმა უტვინო მოიფიქრა რომ მოდი ეს ცოტა ხალხი შევაშინოთო ის ცოტაც დაიშლება მაგიტო გამოუშვეს ტანკები ამას მოყვა სინამდვილეში 9 აპრილის ღამე როცა იმდენი ადამიანი მივიდა აი ამათ საპასუხოდ რომ ეგონათ რომ ასე ადვილად შესაძინებელი ხალხი ვიყავით იმდენი ადამიანი მივიდა არცერთხელ რო არ მისვლა და არასოდეს ღამით თორე დღეში თუ სავსე იყო ხოლმე 10-ულ ათასობით ადამიანი ღამე ამდენი ადამიანი არ მიდიოდა ანუ რომ მიხვდნენ რომ ესენი გვარბევენ და იმ რა ქვია იმას გვიპირებენ რა ქვია დახოცვას მაგიტო მივიდა ამდენი ადამიანი ეხლა რაც შეეხება თვითონ ამ იმის დარბევას და ესე გარბაჩოვი ამბობს რომ მე არაფერ შუაში არ ვარ ეგო წაკითხული მაქვს ხვაშოვის ჯუმბერ პატიაშვილის წიგნიც მე გავიდა წლები და დაწერა წიგნი ისიც წაკითხული მაქვს და ჯუმბერ პატიაშვილს ეხლა მე სულ აკრიტიკებდნენ მეჩხუბებოდნენ ახლაც მეჩხუბებენ ხოლმე და ლანძღავენ რომ ისა რა ქვია აი ეს არის 8 აპრილს გადაღებული აი ხედავთ აი აქ ჩვენ აი აქ უამრავი ადამიანი აპროტესტებს ესე იგი ისა ხო რატომ აკრიტიკებ რომ მე მართლა ასე 10 ადამიანი ვარ ანუ ადამიანები არ მძულ და არავინ ანუ როგორი მოწინააღმდეგეს არ ცეკას მდივანი იყო მაშინ ჯუმბერ პატიაშვილს მე სულ მძულდა სისტემა და რეჟიმი რომელსაც ემსახურებოდნენ ბოროტება ადამიანებს არასოდეს არ მინდა რომ დამენახ ამიტომ არ მქონდა ასეთი და ეხაც დარწმუნებული ვარ რომ ბოროტებით კი არ დაემართა ის რაც დაემართა ჯუმბერ პატიაშვილს მის წიგში თვითონ წერს ამას აი გულუპყულო ფრაზას რომ ჩვენო შეუთანხმდით რუსებსო რო არანაირი დარბევა არ იქნება. ანუ ერთ ადამიანს ასე მითხრა რუდიონომა პირდაპირო. ესე მითხრა. ერთი სინიაკი არავის არ იქნება. ანუ რუსულად უთხრა. ერთი წარმოგიდგენია? ხედავდა, ეხა გასაგებია რომ გასაგებია რომ შეიძლება ასეთი გულუპყულო იყოს რომ რუდიონოს ენდო. არც მივეკარებით მომიტინგებს. ანუ ისე და როგორ უნდა დაშავონ ჯერ ერთი მეორეც შეიძლება რომ ასეთი ზედაპირ უწარმოდგენა ქონდეს რუსულ უზეთ საქართველოს ისტორიაზე რომ არიცო ან საერთოდ რუსეთის ისტორია რომ არ არსებობს ქვეყანა სადაც რუსეთის არმია შევიდა და რა ქვია იქ დაზარალებული არ გაჩნდა საერთოდ არ მიყვის დათო ამ ხელა გამოცდილება გვაქვს უკვე ხალხს და მაინც ეხლა ეს რო ენახა ალბათ ბევრიფიკეთ რომ გააღიზიანებს ეს მარტო ისეთი ადამიანი ხო აი მარტო თუ შეხვედრი ხარ ჯუმბერს მარტო გაგიკვირდება და როგორი წესიერი ადამიანი მაგრამ ასეთ რამეს თვითონ წეს ანუ ასე როგორ მოვატყუებინებ თავს მე არის ფრაზა სხვადასხვა ის რომ გადაწყდა რომ ეს ძალიან საბჭოური ტერმინია ასე გაზეთებში ეწერა ხოლმე მახსოვს რომ რაღაცას რომ ვინეს კი არ ეწერა პასუხისგებლო ამან ეს თქვა და იმან გადაწყვიტა გადაწყდა რომ ანუ კოლექტიური პასუხისგებლო იქ არ არის გარკვეულ ვინ რომელს მოაფიქრდა ეს რომ მოდი ჯარი ჩამოვიყვანოთ ამა დასარბევა გასაგებია რომ დასარბევა დაულოდოდ ჩამოყვანა მჯერა და გასაგებია რომ ისა რა ქვია დაგარბევდნენ მაგას უნდა მიმკვდარიყვე მაგრამ ჩვენ რას ვაშავდით? აი ვეკითხები ამდენი წელი გავდა ყოველ წელს. რას აშავებდა ეს ხალხი? სანთლებით რო დგას რუსთაველზე და ისა რა თავისუფლებაზე არაფერს არ აშავებდა. მეცაც გეტყვით. მეცაც ის კი არა ისტორიული სამართლებრივი უფლება ქონდა რომ ვიდგეთ სადაც გვინდა იქ ვიღეთ, სადაც გვინდა იქ მოვიტყოთ თავისუფლება. ამის უფლება ქონდა საბჭოთა კონსტიტუციის მიხედვითაც კი. საბჭოთა კონსტიტუციას არ კითხულობდნენ ეგენი. მე ბავშვობიდან მკითხულობდი, რომ ვიცოდი, დამპყრობელი იყო და მტერი, სუზეპირად ვიცოდი საბჭოთა კონსტიტუცია. ის გარკვეულ ეწერა თვით გამერკვის უფლება ქვია მაგ მუხს, რომ საქართველოს და ნებისმიერ კიდე დანარჩენ იმ 14 რესპუბლიკას ქონდა უფლება საბჭოთა კავშირიდან გამოყოფის. ეს ეწერა შავით თეთრზე. ამის უფლება ქონდა ყველას, აი ვინც იქ იდგა. ყველას, ვისაც აღარ უნდა და რუსეთის იმპერიის ნაწილი ყოფილიყო. სინამდვილე, მე რა იყო მათ ან დასაშლელი, ან მოსათმენი? არავის, მე მოგიყვებით სიამბულეში, აი რა მოხ, როგორი არაზო სხვაშორის ამ წიგშიც მაგ ეს ამბავს. ამი ამის გამო რომ მივხვდით რომ ესენი დაგვარგებდნენ, სულაც შვიდობიან ხალხს. დავიწყეთ ფიქრი რა უნდა გვექნა. ხო ეს თელი თბილი იმ საღამო შევიკრიბეთ. ნუ ახალგაზრდა ჯანმრთელი ხალხი. ხოჭ მორაგვებიც მოუვიდნენ. ხოჭ მე ასეთი მაინც ჩვენს გულუკვილო ხალხი ვიყავით, ჯო ვიცოდი რომ გვარგებმა რა გვექნა. არ გვინდოდა რომ ჩვენ მოძალადები ამ კოსტავამ თქვა რომ გამორიცხულია ძალიან ხო იცი? ანუ ესეთ ფრაზა თქვა რომ სანამ ჩვენ ვართ მშვიდობიანი ყველაზე ძლიერები ვართ. ანუ სანამ უიარაღოთ ვივძით ხო? როგორც კი არ ახსავიღებთ ასეთი რამე თქვა. აი რომ იმ წუთში დაგვამარცხები და გამთორე იმ ქაშუეთში მოხდა ეს შეკრება და წინა საღამოს 9 აპრილის წინა საღამოს გიყვებით ამბავს. ეს შეიძლება არც არ ის თან მოდი რაღაც ფარდულივით იყო და ნახე რომ რკინის ის იყო. მე ჩავედით ალექსანდრეს ბაღში და რკინის იმ რა ქვია დრინებს ეძახდნენ ბავშვო. ისინი მოვაგროვეთ, კიდე რამდენიმე ამოუზიდეთ. ხო და ამოუზიდეთ, ყველას უთხარ რომ მეთქი, თქვენი უბნელები, თქვენი ძმაკაცები, ყველანი გააფრთხილეთ, ესე გადავწყვიტეთ რომ უბნების მიხედვით უნდა დამდგარიყავით, იმიტომ რომ თუ დაიწყებოდა დარბევა, რომ უფრო ისა რა ქვია, დიდი წინააღმდეგობა, რომ იქ ქაშუეთის ეზოში არის შენახული ეს რკინის, ანუ თუ დაგჭირდა და სხვა გზა არ აქვს, იქ უნდა ის გამოვიყენოთ თავის დასაცავად.
და ასეთი რამე მოხდა რომ დაიწყო მართლა სხვა შოს ძალიან ერთი ჩემი მეგობრო ძალიან მაგრა იჩხუბეს თაწმინდელებს ეს ზუსტად მახსოვს ანუ ისე მაგრა იჩხუბეს რო კადრებს რო ჩანს ხოლმე ტანკები რო მოდიან სიამდვილეში არ ჩანს რო ორივე ქუჩიდან ჩამოდიოდა ის ხო იდგა პარლამენტში რომ ორივე ქუჩიდან ჩამოდიოდა აი მარჯვენა მხარეს სკოლასა და პარლამენტში რო ჩამოვიდა ისეცემეს ისე წინააღმდეგო გაუწიეს ამ თაწმინდელებმა ანუ მე რა ჩემი გულს უნებოდი რა ძალიან ისე იყო კუნთვაგარი და უსაყვედური რატო არ იყავი მეუთხარი ცხა მე რა რომ მოხდა გავიდა ბევრი დრო და კუნთვაგარი კაცი კი იყო მაგრამ მაინც და მაინც არ უჭირდა გონა მე მომეთქვა რომ ბიჭო თაწმინდელები ჩხუნენ აბა რა იქნებოდა მაგათ უბანში მოვიდა ისე ხარი ანუ რას მეუნებდი ანუ ეგონა რომ თაწმინდელი იყო მარტო რა ქვია საქართველოს ანუ იმიტომ იჩხუბეს და სხვაშე ძალიან მაგრა იჩხუბეს თქვენ მორაგნე ასეთი ამბავი მახსოვს აი თუ ოდნა ვაჭარბებ რო დაიწყო უკვე დარბეოდა რომ მოგადგნენ გახსნა ერთმა მაშინ ბევრს ქონდა ეს რა ქვია ეგრეთ წოდებული ლისიჩკა დანა ჯიბე უკანა ჯიბე შედეთქო გახსნა ამ ბიჭმა ესა რა ქვია დანა და წავიდა პირველი აი რომ როვიც დაინახა ეს ესა ჟარისკაცი ნიჩმები და იმით რომ მოგვადგენ და ამ ბიჭმა გახსნა თუ რა დანა აი რამდენიმე ათეული ადამიანი ეცა და ეს დანა გააგდებინეს რომ როგორ შეიძლება ჩვენ ვიყოთ მოძალადები ანუ ეს იმდენად მშვიდობიანი ის ბიჭი საწყალი ყიროდა ხალხო არა ვიღაცა ყიროდა პროვოკაცია არ იყოსო ისა რა ქვია ვიღაცა დანა გახსნაო და ის ბიჭი ყიროდა რა პროვოკაცია ხალხო ტანკები მოგვაგდა დადაგვივლია რაღაცა მაინც გამაგ ანუ ეს ხალხი ამ ხალხის განსხვა ხო იმის თქმა მინდა იმდენად მშვიდობიანი იყო იმდენად არაძალადობრივი იყო რომ ვერაფერთ ვერ ხსნი რა საჭირო იყო მათი დარბევა და ამის გამო ჯარის ჩამოყვა რუსეთის ჯარი რომ სამშვიდობოს მისით არ სადარჩადის ამ ხელაკაცმა თუ არიცი აი რა ისა რა ქვია გასაგებია მეც ესე მგონი რომ ჯუმბერ პატიაშვილი არის შეიძლება ყველაზე მთავარი მსხვერპლი ვინც გადარჩა რა ანუ ცოცხლებს აწარმოვიდგინეთ მე რო ცეკავს დივანი ყופლი ეგრო დამმართნოდა მაგრამ მართლა მაინტერესებს რა საჭირო იყო 4 დღე 5 დღე თავისუფლების და იდეების გამო არის ქვეყნები სადაც ადამიანები 4 დღე კი არა 4 თვე 4 წელი დგანან ქუჩაში და არაფერი ხალხო იმ ხალხს ჰქონდა კონსტიტუციური უფლება ჩვენ არაფერს არ ვაშავდით არც ერთხელ ეს ხო პირველი მიტინგი არ იყო არც ერთხელ რუსთაველზე არც ერთხელ ვიმეორებ არც ერთი მინა არავის არ ჩაუმსხვრევია არც ერთი ერთმა ბიჭმა ამოიღო დანა ხო გეუნებით კი ნაღამ შეჭამეს ქართველებმა რომ როგორ დანა როგორ უნდა იხმარო და აი მე ჩავიტყა რა ვქნა აბა არც ერთხელ ერთადერთი რაც რუსთაველზე ხდებოდა სუ იყო ლექსები არაფერს არ ვაშავდით გარდა იმისა რომ ადამიანები აკრავდნენ ხემზე ლექსებს და ლექსების გამო დავხოცეს თორე აბა რას ვაშავებდით გამაგებით აი რას ვაშავებდით რუსთაველზე დგომით.